ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს კვლავ კორუფციულ გარიგებაში ადანაშაულებს. მიშა ბულქვაძე ამტკიცებს, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფო მიზერულ ფასად იყიდება. აუქციონზე გასაყიდად გამოტანილი 25000 კვადრატული მეტრი ტერიტორიის საწყისი ფასი 100000 ლარია. ბულქვაძე ირწმუნება, რომ ამით მთავრობა საკრებულოს გადაწყვეტილებას უგულებელ ყოფს, რომელიც კახაბრის დასახლებაში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასს ადგენს, ანუ მაშინ როცა აღნიშნულ ტერიტორიაზე მიწა 65 ლარი უნდა ღირდეს, ინვესტორი მასში 3 ლარს იხდის. ოპონენტი ამტკიცებს, რომ ზურა პატარაძე ფსიქიატრიული ტერიტორიას მეგობარ კომპანიაზე ასხვისებს. ბრალდება საჭარის ფინანსთა მინისტრმა უპასუხა. და აქ ადამიანები დადიან რეაბილიტაციას დიდი მიწის ფართობიერ გზაზე გადმოვის რა თითქმის შეგვიდნამ ხელა მიწის მთავრობის სამჯდომარე პატარაძე აგრძელებს კორუფციული გარიგებებით მიწების გასხვისებას გაყიდვას ამჯერად ფსიქიატრიულ შენობას თავის 25000 კვადრატული მიწის ნაკვეთით კახაბერში ყიდის 3 ლარად კვადრატულ მეტს საწყისი ფასი არის მაგრამ უკვე ჩვენ ვიცით რომ გამოვლენილი წყავთ თუ ვინ უნდა შეიძინოს სადაც ბათუმის საკრებულოს დადგენილი აქვს მიმდებარე ზოლში 65 ლარი კვადრატული მეტრი ეს არის კორუფციული გარიგება სადაც თვითონ არის წილში და აი ამის გამო ასხვისებენ სამ ლარად.